ოპერატორ ლექსო ლაშქაროვას გარდაცვალების გამო მედია მთავრობას გადადგომისთვის ვადა 12 საათამდე მისცა. ამ განცხადებით დასრულდა მასშტაბური აქცია გუშინ 11 ივლისს. აქციის მონაწილეებმა თქვეს, რომ თუ მთავრობა 12 საათამდე არ გადადგება, 18 საათზე კვლავ შეიკრიბებიან და მათ გეგმებს გააჟღერებენ. TV პირველის ოპერატორი ლექსო ლაშქაროვა, რომელიც 5 ივლისს სასტიკად გუშინ 11 ივლისს გარდაიცვალა. მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო. აქ რა წერია? აქ არ წერია მხოლოდ გადადგომა. გადადგომა მისთვის ბაირამობა ახლა. აქ წერია დასჯა და ყველამ უნდა აგოთ პასუხი. ყველა დავინახეთ კადრებში და პირველ რიგში პრემიერ-მინისტრი დავინახეთ კადრებში, რომელმაც დანაშაულებრივი ბრძანება გასცა და ადამიანი მოგვიწვა. ეხა მე მინდა მწყდარ ლექსოს მივცე პირობა. ჩვენ მივიყვანთ ბოლომდე. ამ საქმეს არ გავაშუქებ არაფერს ლექსოს სიკვდილის გარდა. ჩვენ მივიყვანთ ლექსო ამას ბოლომდე კიდე ერთხელ პროფესიულ საქმიანობას შეწირულ ჩვენს კოლეგას ტაში დაუკრათ ამ ნაცირლებს ვინც ეს ჩაიდინეს. ვაჩვენოთ რამდენი ვარ. ამას მივიყვანთ ბოლომდე. ბოლოს თუ არ ქვეყანაზე ოდნავ მაინც შესწირ იმეს ამ მთავრობაში დაგვანახეთ მოხსენით პრემიერ-მინისტრი აგებინეთ პასუხი ყველას. თითქმის არ ყოფილა ხე როდესაც მე ისე მიამაყებდი ჩემი პროფესიით ჟურნალისტობით როგორც დღეს. თითქმის არ მახსოვს ის პერიოდი, როდესაც ქართული დემოკრატია და მთლიანად საქართველო ისე ახლო ყოფილიყოს უბსკულში გადაჩეხვისაგან და ძველ საბჭოურ ქვესკდელში და უკანალში უკან შეტრიალებისაგან, როგორც დღეს. მაგრამ ისე არასოდეს ყოფილვარ დარწმუნებული, რომ ეს არასოდეს მოხდება, როგორც დღეს. იმიტომ რომ თქვენთან ერთად მთელი საქართველო და ბევრი საქართველოს გულშემატკივარი ამ ქვეყნის საზღვრების გარეთ გულშემატკივრობს საქართველოში არა მარტო ქართული მედიის, არამედ თავისუფალი სიტყვის და ზოგადად ადამიანის თავისუფალი ბუნების გამოვლინებას. არავით არ არჩევანი გადადგომის გარდა მთელი ხელისუფლების, მთელი მთავრობის და მისი ხელმძღვანელის სამარცხვინო კაცი ჭამია ღარიბაშვილის და ასევე მთავრობის არაწევრის სუშის ხელმძღვანელი ლილუაშვილის არავით არის სხვა გზა, სხვა ცდა ამ ქვეყანას არ გააჩნია. თითქმის 8 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში როგორც კრიმინალისტები, ისე დამოუკიდებელი ექსპერტი ალექსანდრე გეჯაძე. ჯერჯერობით დეტალებზე საუბარი უჭირს ექსპერტს, თუმცა ის ამბობს, რომ ყველა კითხვას უნდა გაეცეს პასუხი, თუ რამ გამოიწვია ლექსო ლაშქარავას გარდაცვალება. საბოლოო დასწრების გამოტანა, თუ უშუალოდ რა გახდა გარდაცვალების მიზეზი, ამ ეტაპზე კატეგორიულად ჩვენ ვერ ვისაუბრებთ, რამე თუ დაახლოებით ერთ-ერთ ნახევარში არსებული ასე ვთქვათ დროის სტანდარტების მხედველობაში მიღებით უნდა ჩატარდეს საკმაოდ ბევრი ლაბორატორიული და ჰისტოპათომორფოლოგიური კვლევა. რა კვლევები უნდა ჩატარდეს ეს თქვენ მოგახსენეთ, რასაც ჭირდება საკმაოდ დრო. ამ დადგენილების ფარგლებში დასმული შეკითხვები შეესაბამებოდა როგორც სხვადასხვა სახის ნიმუშების აღებას, ასევე უშუალოდ იყო დადგენილებაში მითითებული თუ რა გახდა გარდაცვალების მიზეზი და უშუალოდ ეს გარდაცვალების მიზეზი არის თუ არა მიზეზობრივ კავშირში იმ ქმედებებთან, რომელიც უშუალოდ მიადგა მას აქციის დროს განვითარების პროცესში. საბოლოოდ ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს ეს დაზიანებები იყო თუ არა საკმარისი სიკვდილის გამოწვევისთვის. მთავრობის გადადგომას ითხოვდნენ გუშინ აქციაზე ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც. ოპოზიცია მთავრობის პასუხისმგებლობის შესახებ საუბრობს და აცხადებს, რომ მთავრობა სრული შემადგენლობით უნდა გადადგეს. იმ შემთხვევაში, თუ მათი მოთხოვნა არ შესრულდება, ისინი პროტესტის არც ერთ ფორმას, მათ შორის ბოიკოტსაც არ გამორიცხავენ. ოპოზიციის საპასუხოდ მმართველი გუნდი აცხადებს, რომ ოპოზიციის ნაწილი ლექსო ლაშქარავას გარდაცვალების ფაქტს პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებს. მმართველი გუნდის თქმით, TV პირველის ოპერატორის გარდაცვალება დიდი ტრაგედიაა და ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი
ექსპერტიზის დასკვნა და გამოძიების შედეგებია. ერთადერთი მთავარი მოთხოვნა არის და მეტი არ შეიძლება იყოს ეს მთავრობა უნდა გადადგეს. ის მთავრობა უნდა გადადგეს, რომელიც უშუალოდ არის პასუხისმგებელი მთლიანად 5-6 ივლისის მოვლენებზე. ანუ მხოლოდ პასუხისმგებელი, არამედ ეს მთავრობა არის პირდაპირ ორგანიზატორი. თუ ხელისუფლებამ ახლა ესე ჯიუტად გააგრძელა თავის პოზიციაზე ყოფნა, რა თქმა უნდა, არც ერთი პროტესტის ფორმა არ არის გამორიცხული. ჩვენ არ უნდა მივცეთ საშუალება ამ ხელისუფლებას, რომ ადამიანების ფიზიკური განადგურება შერჩეთ და უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ირაკლი ღარიბაშვილი და ის ძალადობრივი ჯგუფი, რომელიც იმყოფება დღეს ხელისუფლებაში, ჩამოცილებული იქნას მართვის სადავეებიდან ერთმანეთის მიმართ ძალადობის წაქეზება. სწორედ ამ პოლიტიკას ადგას ქართული ოცნების ხელისუფლება ჩვენ და სამწუხაროდ ყველაფერს ჩვენ თვალი უნდა გაუსწოროთ, უნდა მივხვდეთ, რომ ეს ხდება ჩვენი ტრის ინტერესების შესაბამისად, ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესების საზიანოდ. აუცილებლად პასუხი უნდა აგოს როგორც პრემიერმა, ასევე შინაგან საქმეთა მინისტრმა, სუსის უფროსმა, რომელმაც ვერ შეძოდა, ვერ აღკვეთა ეს ძალადობა და კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა დავასრულოთ ის, როდესაც ხელისუფლება არის პირდაპირ კავშირში აგრესიულ ძალებთან და უნდა დავასრულოთ ის, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს კანონი, რომელიც არის უზენაესი. უპირველეს ყოვლისა ღრმა მწუხარება და სამძიმარი რა თქმა უნდა განსვენებულის ოჯახს ეს დიდი ტრაგედია, უზარმაზარი ტრაგედია, რომელსაც უბრალოდ ახსნა და გამართლება არ არის. რაც შეეხება რუსთაველზე განვითარებულ მოვლენებს და ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების ყველას, მათ შორის მედია საშუალებების, არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც ცდილობენ რომ ახლა დაიწყონ გამოიყენონ ეს ამ ტრაგედიით შექმნან ემოციური ფონი ისეთი, როდესაც ჭეშმარიტება საინტერესო აღარ არის, აღარც ექსპერტიზას ელოდებიან, აღარაფერს და შესაბამისად პირდაპირ რაღაც ბრალდებებს აყენებენ და ადამიანებს ამით ატყუებენ, ეს რასაკვირველია, ასევე ამორალობა და დიდი სისაძაგლეა. სამწუხარო ფაქტია, გამომდინარე აქედან მაინც ჩვენ უნდა დაველოდოთ ექსპერტიზას და ისე უნდა გაგრძელდეს ბუნებრივია გამოცდილება. საზოგადოება ყველაფერს კარგად ხედავს, იმასაც ვინ მანიპულირებს ამ სამწუხარო ტრაგედიით, სამწუხაროდ ესეც არაერთხელ გვინახავს ჩვენ საქართველოში, მაგრამ საზოგადოება მას ძალიან კარგად ხედავს. ჯერ ადამიანი ერთი დღის გადასულიც არ არის და ესეთ თემას პირდაპირ გამოიყენებ, რომ უნდა დაამხო ხელისუფლება და უნდა დააკეტო ეკლესია და აი ესეთი მსგავსი ფრაზებით გამოდიხარ ცენტრალურ ქუჩაზე და მოუწოდებ საზოგადოების დიდ ნაწილს, ეს არის მიუღებელი და უმსგავსობა და ამას ყოველთვის დაუპირისპირდები ნებისმიერ შემთხვევაში. გარდაცვლილი ოპერატორის ოჯახის წევრებს მიუსამძიმრა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა ილია მეორის სამძიმარი არქიმანდრიტმა იოანე მჭედლიშვილმა გადასცა ოჯახს და გარდაცვლილს პანაშვიდი გადაუხადა. იყო ესეთი შეთავაზება და შეპირებულები ყოფილა ერთ-ერთი ადამიანი უწინასწორ შეხვედრებნა ვერ მოხდა შეხვედრა სამწუხაროდ და სამწუხაროდ გარდაიცვალა ეს ადამიანი ძალიან დასანანია უნდა უსამძიმროს უწმინდესის და ყველა სამგლოება მის ოჯახის წევრებს. არაძალადობას ამ ლოზუნგით გაერთიანდნენ მედიას საშუალებების წარმომადგენლები. მთავრობის ადმინისტრაციასთან შეკრებილებმა ტევ პირველის ოპერატორის ლექსო ლაშქარავას გარდაცვალების გამო ოჯახს სოლიდარობა გამოუცხადეს და 5 ივლისს ჟურნალისტებსა და ოპერატორებზე განხორციელებული ძალადობა დაგმეს. აქციის მონაწილე ჟურნალისტების მოთხოვნაა, რომ დაისაჯონ არა მხოლოდ მოძალადები, არამედ ისინი, ვინც ეს პროცესები წაახალისა. 21 საუკუნეში მედიაზე თავდასხმა ამ ფორმებით არ უნდა ხდებოდეს. ჩვენ უნდა ვიყოთ დაცულები და ყველანაირად უნდა იყოს უზრუნველყოფილი გამოხატვის და ჩვენი პროფესიულ საქმიანობაში ხელი არავინ არ უნდა შეგვიშალოს. შესაბამისად, ჩვენი მთავარი მოთხოვნა დღეს არის, რომ დაისაჯოს ყველა, ვინც რომელიმე ჟურნალისტი, რომელსაც არ აქვს აღნიშნულობა უკვე არც ერთ ტელეკომპანიას, არც ერთ ლოგოს, ყველა დღეს ვართ ერთიანები და აუცილებელია, რომ ყველა დამნაშავე თითოეულმა, ვინც კი ხელი აღმართა მედიის წარმომადგენელზე დაისაჯოს. ლექსო არ მოუკლეს მხოლოდ მის ოჯახს და ტევ პირველს ყველას მოგვიკლეს, ხო? ჩათვალეთ, რომ თითეული ჩვენთაგანი მოკლეს. მე სპეციალურად მოვედი დღეს ჩემშვილთან ერთად, იმიტომ რომ ჩემი შვილის მომავლისთვის ვდგავარ აქ. იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს ძალადობა, უნდა დამთავრდეს შეძახილები და უნდა დაისაჯოს ყველა. აი ამისთვის ვდგავართ და მედია დღეს უნდა ვიყოთ ძლიერები და ერთიანები ისე როგორც არასოდეს არ ყოფილა ჩვენი უახლესი ისტორიის განმავლობაში. ამ შენობიდან წახალისდა 5 ივლისის ის ძალადობა, რომლის მსხვერპლი ძალიან ბევრი ადამიანი გახდა, ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა გახდა და მე არ მგონია, რომ ეს არის სწორი ფორმა.
ვინც გვიცავს, ვინც უნდა გვიცავდეს, ისინი გვირტყავენ და ეს არის ყველაზე ცუდი და ძალიან კარგი იქნება თუ ოდესმე მოხდება პრევენცია იმისა და ყველა გაიგებს, ყველა დაისჯება, ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ყველა მოძალადე უნდა დაისაჯოს, რომ მერე აღარ კონდეს ხალისი სხვას იგივე გააკეთოს. უკვე შეეფარდათ დამნაშავეებს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა და მნიშვნელოვანია ასევე ვაკვირდებოდეთ შემდეგ უკვე არსებით განხილვებს, იმიტომ რომ საბოლოო გადაწყვეტილება, რომელიც ამ დამნაშავების შემთხვევაში უნდა დადგეს, მე ვფიქრობ, რომ სასჯელი უნდა იყოს თანაფარდობაში იმ დანაშაულთა, რომელიც ამ ადამიანებმა ჩაიდინეს, იმიტომ რომ სწორედ ამ სასჯელიდან გამომდინარე ვერავინ ვერასდროს ვეღარ გაბედოს, რომ დაუპირისპირდეს მედიას. პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა და თქვა, რომ გუშინდელ აქციაზე ანტისახელმწიფოებრივი გზავნილები იყო. კიდევ ერთხელ გამოხატო ჩემი გულწრფელი წუხარება და სამძიმარი გამოუცხადო ალექსანდრე ლაშკაროვას ოჯახს, მის ახლობლებს, მის კოლეგებს და ყველას. მე მინდა მოსახლეობას უთხრა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად მუშაობს, უშინვე ჩაატარა ძალიან ოპერატიულად შესაბამისი სამუშაოები. ამას გარდა მოახსენებთ, რომ დანიშნული არის ექსპერტიზა, თვითონ გადაცვლილი ოჯახის, ასე ვთქვათ, პირის ოჯახის ინიციატივით და ტელევიზიის ჩართულობით მოთხოვნით ასევე ჩართული ეს პროცესში დამოუკიდებელი ექსპერტი და ყველა, ასე ვთქვათ, კითხვას გაეცემა ძალიან ამომწყურავი, სრულყოფილი პასუხი უმოკლეს ვადებში. ამას გარდა მოგესალმებათ, რომ ბატონი ვახტანგის უწყებამ უშინვე გააკეთა მიმართვა და განაცხადა მის თაობაზე, რომ დამოუკიდებელი საერთაშორისო ექსპერტი ჩაერთვება აღნიშნულ პროცესში, იმისათვის, რომ არც ერთ კითხვაზე არ დარჩეს გაუცემელი პასუხი. ასევე მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ჩემი შეფასება ზოგადად ამ დღეების განმავლობაში როგორ განვითარდა მოვლენები. რა თქმა უნდა, ეს არის მორიგი წარუმატებელი შეთქმულება სახელმწიფოს წინააღმდეგ. ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეკრესიული ძალების მიერ დაგეგმილი შეთქმულება ვერ შედგა და ვერასოდეს ვერ შედგება ჩვენს ქვეყანაში. ეს ტრაგედია ჩვენ ვნახეთ ყველამ, რომ სადაც გამოეყენებინათ ამ ადამიანის ტრაგედია საკუთარი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. რა შეიძლება იყოს იმაზე ამორალური, როცა გარდაცვლილი ადამიანის ტრაგედიით ცდილობს საკუთარი პოლიტიკური მიზნების მიღწევას. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა არ აქვს. რა მიზეზით დაიღუპა ბატონი ალექსანდრე ლაშკაროვა. ყველა მოძალადე იქნება აბსოლუტურად მთელი სიმკაცრით დასჯილი. პოლიციამ უკვე დააკავა 4 პირი, რომლებიც ჩართული იყვნენ აღნიშნული პირის ცემის საქმეში. მე კიდევ ერთხელ მსურს განვაცხადო, რომ ნებისმიერი ძალადობა არის მიუღებელი. ჩვენ გმობთ, ყოველთვის დავგმობთ და ხელს შევუშლით ნებისმიერ ძალადობას ქვეყანაში. ჩვენ არ დავუშვებთ ძალადობას ჩვენ სახელმწიფოში. რაც შეეხება ზოგადად ჩემს მიერ გაკეთებულ რეაგირებას, მეორე დილით მე რა თქმა უნდა დავგმე აღნიშნული ფაქტი. რა თქმა უნდა, ჟურნალისტების და ოპერატორების წინააღმდეგ მიმართული აღნიშნული წარმოუდგენელი ძალადობა არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს არის წარმოუდგენელი ფაქტი და რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვგმობთ და პოლიციამ უკვე ყისიერად მოახდინა, მეორე დღესვე მოახდინა ამის თაობაზე რეაგირება. პარლამენტის უკან შეკრებილ ჟურნალისტებს შენობაში არ უშვებენ, მათ საკანონმდებლო ორგანოში შესვლა და დეპუტატებისთვის კითხვების დასმას სურთ, თუმცა ამის საშუალება არ ეძლევათ. ჟურნალისტების სახელზე საშვია დაშვებული პოლიციის წარმომადგენლები მათ არ ეუბნებიან, რის საფუძველზე ეთქვათ უარი შენობაში შესვლაზე. ჟურნალისტებს აქვს საშვი, არის სრული კანონდარღვევა, უტიპრობა და თავხედობა. აი ამ პარლამენტში ვინცაც უნდა უშვებენ, ვინცაც უნდა არ უშვებენ. უნდა შეუშვან, მაგრამ რა თქმა უნდა, თვალებში ჩახედვაც კი აი ამ პარლამენტარებისთვის, რომლებიც არიან ჩვეულებრივი მონები ივანიშვილის და ღარიბაშვილის, დისკომფორტი, ამიტომ აქ ამ შენობაში, რომელსაც დაარქვეს პარლამენტი, რეალურად არაფერი კავშირი პარლამენტთან არ აქვს, იქმნიან უბრალოდ კომფორტს. ჩვენ დღეს ყველა ჟურნალისტებია, მოქალაქეები, აქტივისტები, პარტიები, ამ გამყოფი ხაზები აღარ არსებობს, ვართ ყველა ერთიანი და გაჩერებას არ ვაპირებთ. ამ კართან, იმ კართან, იმ შენობასთან, ამ შენობასთან ყველა მონას და მოძალადის წინააღმდეგ ვართ აბსოლუტურად მობილიზებულები და გამორიცხულია, რომ აი ეს რაც ჩვენ მოვისმინეთ ღარიბაშვილისგან, ხო? აი რაღაცა უსუსური
აი ამ პოლიციელებს, აი ამ ფორმა ჩააცვეს და ამათ ამოეფარა უკან სუს რა თქო იმას ამოეფარა უკან და გონია რომ ძალა კი არ არის ჩვეულებრივი ლაჩარი. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომასთან დაკავშირებით კითხვები არასერიოზულია. მისი თქმით, ამასთან დაკავშირებით დამატებითი კომენტარის გაკეთებას არ აპირებს. კითხვები გადადგომასთან დაკავშირებით არის არასერიოზული და ამასთან დაკავშირებით რაიმე დამატებითი კომენტარის გაკეთებას არ აპირებ. ესეც არასერიოზულია. არასერიოზულია პასუხისმგებლობა. უნდა იკისრონ იმ ადამიანებმა, რომლებიც მუდმივად ცდილობენ გარდაცვლილი ადამიანების ხარჯზე დაეწერონ პოლიტიკური ფულები. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პარლამენტთან მედიის წარმომადგენლებისა და სამოქალაქო აქტივისტების მიერ გამართულ აქციას ანტისახელმწიფოებრივს და ანტიეკლესიურს უწოდებს. მასიური ძალადობის შემდეგ დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა მედიის წარმომადგენლებს უთხრა, რომ თუ აქციის მონაწილეების ქმედებები კანონის ფარგლებს გასცდება, ამისთვის ყველა უმკაცრესად დაიჭება. ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად სრული კონტროლი სიტუაციაზე. ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ დროს მნიშვნელობა არ აქვს მედიის წარმომადგენელია ის ოპოზიციური მედიის წარმომადგენელია თუ არა. აქვს უფლება შეიკრიბოს, გამოხატოს საკუთარი აზრი კანონის და კონსტიტუციის ფარგლებში. მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი ცდილობა რომ გასცდეს მათი ასე ვთქვათ ქმედება კანონის და კონსტიტუციის ფარგლებს იქნება მაქსიმალური სიმკაცრით აღკვეთილი. სახელმწიფოს და კანონის სახელით ყველა დაიჭება უმკაცრესად, ვინც გასცდება კანონის და კონსტიტუციის ფარგლებს. ლექსო ლაშქარევას გარდაცვალებას დასავლური მედია ეხმაურება. BBC წერს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში სექსუალური დისკრიმინაცია უკანონოა, ქვეყანა კვლავ ძალიან კონსერვატიულია. გერმანული Deutsche Welle-ს თანახმად, ქართველი ოპერატორი ლექსო ლაშქარევა, რომელიც გარდაიცვალა, ულტრამემარჯვენე ადამიანების ჯგუფმა სცემარის გამოც ქვეყანაში მთავრობის წინააღმდეგ აღშფოთება იზრდება. გამოცემის თანახმად, კრიტიკოსებმა მმართველი პარტია ჰომოფობიური და ნაციონალისტური ჯგუფების თუმად მხარდაჭერაში დაადანაშაულეს. ქართველი ოპერატორი ულტრამემარჯვენე ანტი-LGBT გრბოს თავდასხმის შედეგად დაიღუპა. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას ბრიტანული გამოცემა Guardian. გამოცემის მიხედვით მას შემდეგ, რაც ათობით ჟურნალისტ პრაიდის პროტესტის გაშუქებისას თავს დაესხნენ, საქართველოს მთავრობა დანაშაულებრივ პასიურობაში დაადანაშაულეს. საგამოძიებო სამსახურმა ქთამის აღების ფაქტზე გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომელი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა თუშეთის მუნიციპალიტეტში მის სამოქმედო ტერიტორიაზე არსებული ტყის ფონდის ნაყოფიერი მიწის ფენის მოხსნის სანაცვლოდ მოქალაქეს 15,000 ლარი მოჰყვა. მისი დაკავება 10,000 ლარის გადაცემის დროს მოხდა. დანაშაული 7-დან 11 წლამდე პასუხობას ითვალისწინებს. ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქთამის აღების ფაქტზე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის აღმოსავლეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი სპეციალისტი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა პირადი მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით დუშეთის მუნიციპალიტეტში მის სამოქმედო ტერიტორიაზე არსებული ტყის ფონდის ნაყოფიერი მიწის ფენის მოხსნის სანაცვლოდ მოქალაქეს ქთამის სახით მოსთხოვა 15,000 ლარი. საიდანაც პირველ ეტაპზე გამოართვა 10,000 ლარი, რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. პარლამენტის იურიდიულმა კომიტეტმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 6 კანდიდატს მხარი დაუჭირა და დანიშვნის რეკომენდაცია გასცა. კომიტეტის წევრებმა 3 კანდიდატს მხარი არ დაუჭირეს. ოპოზიციიდან კომიტეტის ხდომას მხოლოდ ფრიდონ ინჯია ესწრება. მან მხარი 3 კანდიდატს დაუჭირა. პროცესს მონიტორინგს უწევს ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის წარმომადგენლობა. ჩვენ მიმაჩნია პროცესი არის არასწორი, ეწინააღმდეგება მიშელის დოკუმენტს და ბუნებრივია მოსამართლეების საკითხის განხილვაში და არჩევაში მონაწილეობას არ მიიღებენ. ამ პროცესზე უჰარისხმა ეს ნიშნავს იმას, რომ უპასუხისმგებლო დამოკიდებულება არსებობს საპარლამენტო მანდატის მიმართ, შესაბამისად მსგავსი დამოკიდებულება, ვისაც აქვს ანალოგიური პასუხი ექნება საზოგადოებას არჩევნებზე მათ მიმართ. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის კრიტერიუმები, როგორიც არის კეთილსინდისიერება, კომპეტენცია, ადამიანის უფლებების ღირებულება და სწორედ ეს იქნება ძირითადი ფაქტორები, რის საფუძველზეც მივიღებთ უკვე ინდივიდუალურ გადაწყვეტილებას. 659 ინფიცირებული ერთ დღეში, ასეთია COVID სტატისტიკა საქართველოში. საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით, ბოლო 24 საათში განიკურნა 713 ინფიცირებული, გარდაიცვალა 16 პაციენტი.
დადებითობის დღიური მაჩვენებელი კვლავ 4%-ზე მეტია. დღეიდან საქართველოში AstraZeneca-ს ვაქცინაციის პროცესი განახლდება. ქვეყანამ AstraZeneca-ს 43200 დოზა COVAX პლატფორმიდან რამდენიმე დღის წინ მიიღო. აცრა ჩაუტარდებათ იმ პირებს, რომლებმაც გარკვეული ხარვეზების გამო ვაქცინის მეორე დოზები ვერ მიიღეს და ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც პირველ დოზაზე დარეგისტრირდნენ. ამ ეტაპზე AstraZeneca-ს გარდა ხელმისაწვდომია Sinopharm-ისა და Sinovac-ის ფირმის ვაქცინები. დიდი ხნის ლოდინის შემდეგ, როგორც იქნა და განვაახლებთ ვაქცინაციის პროცესს, AstraZeneca-თი იცით, რომ ჩვენ გარკვეული ასაკობრივი შეზღუდვა გვაქვს, 45 წლის ზემოთ ასაკობრივი ჯგუფის შესაძლებელია მხოლოდ, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანია, რომელმაც ვერ მიიღო ეს დოზა თავის დროზე. ჩვენ შესაძლებლობა გვექნება გამოვიყენოთ უკვე AstraZeneca, გამოვიყენოთ ორი ჩინური ვაქცინა და ასევე გვაქვს მოლოდინი, რომ უახლოეს დღეებში საქართველოში შემოვა Pfizer-ის ვაქცინა, რაც უკვე სრულად მოგცემ შესაძლებლობას 4-ვე ვაქცინა, რომელიც ქვეყანაშია, 4-ვე ვაქცინა, რომელიც ამავდროულად არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზებული, იყოს მასობრივ იმუნიზაციის კამპანიაში ჩართული.